Sandro Girgulian is sitat chrisatuis sashi shizala dobis gamuk ene bit tawis uplebis ugano nuahkwata. Samsa khurabriwi upreba muslebis borut ed gamuk eneba. Samsa khurabriwi upreba muslebis gadamit ebada samsa khurabriwi sikalbis chadena. Esariz dazust ebuli brali romelits prokuraturam detha khalaiyas Girgulian is sakmezet zaugana. Ratsheh eba ushualot okruq ani sasaplaos epizodz Girgulian is atuis sasik udilo chrilobebis miqenebis nazilshi utsqebis ganmertebit am sakitxze gamudzieba gerzeldeba. Ზემოხსენებული ბრალდებების ირგვლივ ბრალდებულების საქმე 12 მარტს არ იმართება სასამართლოში არსებითად განსახილველად, ხოლო რაც შეეხება უშუალოდ ოქროყანის სასაფლაოს ეპიზოდს, სანდრო გირგულიანისთვის სასიკვდილო ჭრილობების მიყენების ნაწილში, გამოძიება ინტენსიურად გრძელდება, რომლის შედეგების შესახებ მთავარი პროკურატურა გამოძიების ინტერესების გათვალისწინებით დამატებითაც ცნობებს საზოგადოებას. Procuratorii am განცხადების მიუხედავად და თახალაიას ადვოკატები ამტკიცებენ რომ მათი დაცვის ქვეშ მყოფს გირგულიანის წამების ორგანიზების ბრალდება მოეხსნა. Ირაკლი ზაქარიაშვილი სატელევიზიო კომენტარისაგან თავს იკავებს, თუმცა პირად საუბარში ამბობს რომ გირგულიანის გარდაცვალების გარემოებები გამოძიებით დადგენილი არ არის. Პროკურატურა კი ამ საქმით ახალაიას პოლიტიკურ დევნას ახორციელებს. Პროკურატურის განცხადებაზე განმარტებები ახალაიას მეორე ადვოკატმა მალხაზ ველიჯანაშვილმაც გააკეთა. Tata Halaias, Girgulian is a cuza de caușire, bitis, braldebe, biromele, susabuzul, conațardgen, liracu caușire, voda, arar se vulc, ame bis organize, basta, raimim, zimis, hodim, zime, dana, șaulevs, mas muixna, agarax, paralax, iracul, da, sa sa morfic, arimarta, uplemos, levis, gadamete, basta, da, caușire, bita, holtaus, levis, ucanu, ahuitaze, rasta, da, caușire, bitaț, imizgatuali se mitru, arții, mazi, arar, iar na, nitkice, uleba, dar tu nebulot, sa sa mahla, obiectura, tim, jeleb, sa am cutrit. Data Halaias atunci bralis mohsnii șesahep informația sa plops justiției ministri. Amastiec ucianii imit hsnisrom orietez sametic lidan procuratura misi ucca bisagan srulia damouki de velia. Ministri imasac gan martausrom Strasburgis ganecenit kartumam harem Girgulianis sakme kape sasaplaosa da cihis pirobebis nacilși tanabari aktivobit tavidenu da gamoizios. Halaias personaj smemgoni. Დამატებითი დისკრედიტაცია არ სჭირდება, მას შესანიშნავად იცნობს ქართული საზოგადოება, თუნდაც გირგულიანის საქმიდან, თუნდაც იმ სტრასბურგის განაჩენიდან, რომელშიც ის მართალია ინიციალებით ყავდა თავის დროზე მოხსენიებული, მაგრამ ყოველთვის ნათელი იყო ვინ არის. Საკმარისია ახალაიას ადვოკატმა წაიკითხოს სტრასბურგის განაჩენი და ის მიხვდება ვის იცავს თავად. Martul Gunci a ცხადებენ რომ data Halaias მიმართ სასამართლო ლოიალური არ უნდა იყოს, თუმცა მოსამართლის ნებისმიერი გადაწყვეტილება უზენაესი იქნება. Ნაციონალურ მოძრაობაში კი ახალაიას მიმართ კვლავ პოლიტიკურ დევნაზე საუბრობენ და ფიქრობენ რომ პროკურატურა მას ბრალს კიდევ დაუმძიმებს. Მე არავარ ოპტიმისტურად განწყობილი, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ რომ აი ამ ბრალის გადაკვალიფიცირება მოხდება სხვა ბრალში და მთლიანობაში ჩვენ არ უნდა კონდეს იმედი რომ ამ ბრალის მოხსნით რაღაცნაირად სუბუქტება ის ბრალდება რომელიც არის წაყენებული დათა ახალაიას წინააღმდეგ. ჩემი ღმერთმანით მოხდება ამ ბრალის რაღაც სხვა ბრალში გადაკვალიფიცირება. თვითონ დათა ახალაია არ არის ის პიროვნება რომლის მიმართაც შეიძლება ლოიალური იყოს სასამართლო სისტემა, მაგრამ რა ვქნათ, ესე თუ ხდება, ესე თუ აფასებს საპირისპირო შეფასება, ალბათ საპირისპირო დაწესებულება, მას შესაბამისად დაწესებულება უნდა მოახდინოს, გასაჩივრდეს და სამართლებრივი ზომები უნდა იქნეს მიღებული. Sandro Girgulianis sakmeze sagamodziebe organom data Halaias brali gasuli tslis 1 ivlis tsauqena. Halaiasan ertad brali tsauqenes shinagan sakmeta eks-ministrs Vano Merabishulsa da Qudis qopil magalchinosans Oleg Melnikovsats. Danashaulisatvis sasjeli 9-dan 15 tslamde tavisuflebis akhvetas itvalistinebs. Sakmis arsebiti ganxvla sasamartloshi 12 marts aris chanishnuli.